Legitimuri ეჭვები და შანტაჟის ნიშნები ოპოზიცია უშედეგოდ, მაგრამ მაინც განაგრძობს კოორდინირებულ კამპანიას. ქართული ოცნება კი საკითხის შესახებ პოლიტიკურ დისკუსიას წყვეტს და მხოლოდ ორ რამეს უსვამს ხაზს. უსაფუძვლო ბრალდებებით ბიძინა ივანიშვილის პოზიცია არ შეიცვლება და არც საქართველოს ხელისუფლება გადაუხევს არჩეულ გზას. Bizina Ivanishvilsa da Shveitsariul bank shoris davaze artsebuli kitqvebi, romlebits martveli gundis mkhridan gakhmovanda dghesats aktualuria. Kartuli otsnebis liderebi ganmartaven rom versiebi da echvebi, romlis mikhedvitats shesadzloa kveqnis omshi chasartavat koordinirebuli mokmedebebi, Bizina Ivanishvilis tsinaagdeg igegmebodes legitimuria. Martvel gundchi amboben rom omi ar ikneba da vers Ivanishvils da ashantajeben. Natsmozrobas da Ukrainis khelisvlebas undat rom chveni khelisvleba chartos omshi. Ho? Da arvertvel. Anu pirdaper Arestovichi, Danilovi, Podoliaki, aketis Margulashvili, Usipashvili, sxvebi ambobero sakartvelo kargi ikneba tu chaertoba omshi. Da gigauri da lomjaria. Da chven arvertvebit. Sakartvelos khelisvleba arertoba. Magram ro khondet amadamianebs imis resursi, amis resursi, ro aizulon Bizina Ivanishvili ro shemobrundes politikashi, qola mitsis ro mas aqs gansakutrebuli resursi. Bizina Ivanishvili tu shemobrundeba politikas teoriul konstruktsiaze saupro. Tamas vinme tu daarzunes ro sakartvelo am fatalur omshi unda chaertos. Am shetkhovashi shedegi miigtseba. Kho mardevi konstruktsia. Ketkhvebi am temastan dagavshirebit aris legitimuri, ratom sheizleba sabanko sistema angrevdes sakutare dotatsias an konkretuli davshot satsavi tu rats aris, ratom sheizleba angrevdes sakutare dotatsias es shemdeg. Ketkhvebi printsipshi igedo pro mzapteba, imtoro torme sakme ekhoba daramkholot gadaritsxobs, aramed asove ekheboda torsebi nakhatebs da asove vertmes. Dapkoleba legitimuri rom ariqo, sustat amito moixsna es dapkoleba. Sustat magitom samarkhebrot gadazqla es saketxe da dapkoleba moixsna. Opozitsia ki arsebul versiaze artsaobs da quradghebis gadatanas sva mimartulebit tsdilobs. Antidasavlur ritorikaze miutiteben aksenti Bizina Ivanishvilis pulze gadaakt da sheuratsmqopel gantskhadebebsats aketeben. Chven gavigit erti rame ro Bizina Ivanishvilistvis erti ramea mtavari, kholod misi puli. Danarcheni mas arts aravin da arts araperi ara interesebs da ai am qolaperma soret es daadastura. Kartuli otsnebis mteli ritorika, patriotizmi სინამდვილეში და ქვეყნის სიყვარული იწყება ბანკომატთან და მთავრდება საჭმის მონელებით. არანაირი საქართველო და მშვიდობა ომი ამაგათ არ აინტერესებს. საქართველოს და მსოფლიოც წყალსაურია, ოღონდ მისი ფული იყოს უსაფრთხოდ. ამას გვეუბნება დღეს ივანიშვილი და ამას ადასტურებს ანთებული ირაკლი კობახიძე და მართველი პარტია. ოპოზიციაში არიან ისეთებიც, ვინც ამბობს, რომ სამართლებრივ დავაზე ყველა ვერსიას არსებობის უფლება აქვს. პარტია მოქალაქეები კი თემისგან დისტანცირებას ირჩევს. მე არ უერთდები, ვერ შეუერთდები ამ აჟიოტაჟს, რომ აი რახან ეს ინფორმაცია გავრცელდა, ეს აპრიორი ნიშნავს ამას. არ მინდა რომ ჩვენს მოქალაქეებს ხალხ შეუქნათ რაღაცა ისეთი მოლოდინი, რაც საბოლოო ჯამში არ იქნება სიმართლე. ჯერ ამის ტკიცება, რომ ვიღაცა ივანიშვილს ებრძვის პოლიტიკურად, ან რომ არ ებრძვის და ეს ჩვეულებრივი ბიზნესია, უბრალოდ არ შეგვიძლია, არ გვაქვს ამის ინფორმაცია. მართველი გუნდის განცხადებებსა და შვეიცარიულ ბანკთან დავაზე კითხვა ამერიკის ელჩსაც დაუსვეს, თუმცა კელი დეგნანმა ვრცელი კომენტარი არ გააკეთა. ელჩმა თქვა, რომ განცხადებები დამაბნეველია, მაგრამ ახლა დაყოფის დრო არ არის. ქართული ოცნების ლიდერების განცხადებით შანტაჟი მარცხისთვის განწირულია და ხელისუფლება ქვეყანაში მშვიდობას უზრუნველყოფს. ოპოზიციის და ოპოზიციასთან დაკავშირებული ჯგუფების ცდელობას, რომ ეს საკითხი რაღაცნაირად გადათარგმნონ სანქციებთან მიმართებაში, მიაბან სანქციების საკითხს და დაუკავშირონ ამერიკის შეერთებულ შტატებს, პირდაპირ გეტყვით, რომ ჩემთვის ეს მიუღებელი და დაუჯერებელია. ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ეს სპეკულაციები ახალი არ არის. ანტიდასავლური პოლიტიკა არის მათი ხელწერა, თუმცა ყოველთვის საპირისპიროს ამტკიცებენ. ომისა და ღალატის პარტიასაც ძალიან აწყობდა ამ თემის აქტუალიზაცია, იმიტომ რომ გუშინ მათი ყველა მთავარი გამოშვება ამ თემით გაიხსნა. და ვფიქრობ, რომ ვერსიას, რადგან ეს ასეა, ვერსიას იმის შესახებ, რომ გარკვეულ კოორდინირებულ მოქმედებას აქვს ადგილი, არსებობის უფლება და ლეგიტიმაცია გარკვეული რა თქმა უნდა აქვს. მაგრამ მე ვფიქრობ, თუ ეს ასეა და ამ ვერსიას თუ მივყვებით, ვინც ეს დაგეგმა, მე არ ვიცი ხა კონკრეტულად რომელიმე მიმართულებით ხელს ნამდვილად ვერ გავიშვერ, მაგრამ ვინც ეს დაგეგმა, არ გაითვალისწინა ერთი მთავარი რამ, რომ ბიზინა ივანიშვილმა 2012 წელს მაგალითად საკუთარი თავი გადადო და მატერიალური მიმართულებით მისი შანტაჟი ყველა უნდა ხვდებოდეს, რომ არის შეუძლებელი.
აქედან გამომდინარე, თუ ვინმე საინტერესებს, რომ რაღაცა ეხა სხვა მხრიდან მოუაროს ამ სიტუაციას, აქვს ომში ჩათრევის, ამ ქვეყნის ომში ჩართვის მცდელობა და ასე შემდეგ, დაბეჯითებით, დარწმუნებით, გარანტირებულად შეგვიძლია ყველას ვუთხრათ, რომ ომი ამ ქვეყანაში არ იქნება და ხელისუფლება უზრუნველყოფს იმას, რომ ქვეყანაში იყოს მშვიდობა. Kartul ოცნებაში ამბობენ, რომ მოქმედებენ ქვეყნის ინტერესებით. Მართველი გუნდის სამშვიდობო პოლიტიკას მოსახლეობის უმრავლესობა ეთანხმება და ამ კურსს არ გადაუხვევენ.